Coriatenis da mac aușirebeli gzis, mona cu atse gade adgile baht, genili adgile obrebebe cuce și proteste, nișnat gamovitinenda, gaci anurebuli gzis reabilitația ga proteste, sambo bendrom, samșe neblo compania standard, abistatius care și mușa obsisini, ar asole ben grunt, sris gamuț, irgliu cementism toerit geba. Adgile obrebebe cu abian romuco, ertic elia șeknilim, gomara obis gamo panjara, suera rebenda, saptreu ca mosaval sa cemu creba. Halhi, adgile obrebeli suplebastan șehvedras, მთელი დღის განმავლობაში ითხოვდა. Ხელისუფლების ხალხი აქრო დადიან და მიდიან ატენში ზევით ბუნებაში საქაიფოდ რომ მიდიან. არ იციან რომ პერში მიდიან. ჩაკეტენ შუშებსა, ჩაირთენ რა ქვენ იმასა გოგონა. კონდიციონერთან დადიან ეგრე. 72 წლის ატენელი ბებო პროტესტაზე გამოხატავს. ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები გვერდზე გადადო და საკუთარი სკამით თანასოფლელებს შეუერთდა. Თქვა რომ პროექტი გაჭიანურდა და დასასრული არ უჩანს. Იმედი აქვს რომ სოფლის გასაჭირს ხელისუფლება გულთან ახლოს მიიტანს და მომავალში ქუჩაში გამოსვლა აღარ მოუწევს. Rat gazapkhuda, khalki dachatmidis da chven aemter persi vskhovrot ro vera ghirses da vera ghirses gza ver daages aika. Dges akhvala, 2 tvis tsin mitkhre zustat, 3 dgechina daigos. 3 dgechera 3 tve gavdo. Bavshu er chamomigzania purze, allergiuli ro da isetim tveria. Ali tsara gvak, ali tsara artkhli patroba, aqura dgebot. Atenze kargi sopheli sakartveloshi arsadar ari magra. Qvelaze uqura dgebot ari es ateni. Karkishvili nanulis mskavsa dges saerto problemebis mogvareba adgilobrivebis umravlesoba moitkhova. Gza gadaketes da sopelshi khelisuflebis tsarmadgelebis chaslas moitkhovdnen. Qvebian rom samsheneblo kompaniya standardebis datsvis gareshe mushaobs. Ისინი არასოლებენ გრუნტს, რის გამოც ირგვლივ ცემენტის მტვერი დგება და შექმნილი მდგომარეობის გამო ფანჯარას ვერ აღებენ. მათი ვეთქმით მტვერმა მოსავალიც დააზიანა. Თუ მტვერი გვახცობს. Დროულად არ კეთდება, დათხარეს, დათხარეს, გადასასვლელი მანქანებს ნაწილები ხელის ზურგით და ათრევენ ნაწილებს, ბოლო-ბოლო. Ნოტამდე ბოლო არ უნდა კონდეს ამ ყველაფერსა. Ვერც ფანჯარას გააღებ, ვერც კარებს გააღებ, ვერც სარეცხს დაფენავ და გარეთ ხო საერთოდ ვერ გამოხვალ ჰაერი ჩაისუნთქო და არც ირწყვება აი ესე რომ გამოვიდეს მანქანა და იაროს. Ვერ სუნთქავ, ტერმა შეგვაწუხა. გადაუღეთ მცენარებს და ჩვენ ფილტვებს რა მოუვა, შეხედეთ რა მდგომარეობაშია. Ან ვაზია, ან ხილი, ვერაფერს ვერ ჭამთ, დავტოვეთ ყველაფერს. Sunt ari ხელისუფლება. Aia grec pirdebian. Asta m-am dat dros de-am tardeba, am dros de-am tardeba, am dros de-am tardeba. Am tardeba, agar ce gândesc că sunt brigada ta, am eu remova, am eu brigada mea, am eu ta, am eu tremova, da. Am brigada bisculile, am eu de ucurut, ca am de das rudes. Tenderi și degeba puli, am o ițureba. Mravici, că mă ihene, ben alba ta, mi-am tuis, agar mă uita, mi-ar istar moment gândit, dar mi-a visat, mi-a scurșit. Gzis problema asta ertat sopel sasmeli da sarcavi tsqlis problemats aks. Adgilobrivebma aghnishnuli saprotesto aktsiaze gaashgheres da sakitkhis da uqonebliv gadajra itkhoves. Amobe rom problema zapkhulshi kidev upro gamtsovda da tsqali mosakhleobas agar khopnis. Adgilobrivebi sasaflaostan misasvleli amortizebuli gzis gamotsarian shetsukhebulebi. Დავკრძალეთ აქ ატენის სასაფლაოზე 18 წლის ბიჭი. Ზუსტად მესამე თვეა პრობლემა გვაქვს. Ყოველ დღე ვართ გორის მერიასთან, სოფლის გამგეობასთან. Არ გვაძლევენ უფლებას ელემენტარული რომ გზა გაკეთდეს, მოიხრეშოს, ასასვლელი რომ იყოს. Არც აბილიკო გზა არ არის, არც მანქანით მისასვლელი გზა არ არის. Პლუს მაგას არც წყალია. წყალი გვინდა, ხალხო, სასიცოცხლო მნიშვნელობის წყალი, სარწყავი წყალი, სასმელი წყალი და აი ეს დაიგოს ბოლოს და ბოლოს დასრულდა. Დასალევი წყალი ჩვენ არ აღვა, სარწყავი წყალი ჩვენ არ აღვა. აი ესე გაწამაციაში ვართ. გზის პურიდანაც და წყლის პურიდანაც. აბა რა გავაკეთოთ? 5 საათიანი ლოდინის შემდეგ აქციის მონაწილეებთან გზის რეაბილიტაციაზე პასუხისმგებელი კომპანიის წარმომადგენლები მივიდნენ. მათ განმარტეს, რომ სამუშაოების გაგრძელების საშუალებას უამინდობა და ატენის რთული კლიმატური მდგომარეობა არაძლევდათ. Კომპანიის დირექტორი მოსახლეობას დახბირდა, რომ კილომეტრნახევრიანი გზის რეაბილიტაციას მალე დაიწყებენ და გზას ყოველდღიურად ორჯერ მორწყავენ. Თუმცა პროექტით გათვალისწინებული დასაგები დამატებით 6 კილომეტრზე მეტი მონაკვეთი ისევ სარეაბილიტაციო რჩება. Იყო უკმაყოფილება მორწყვის თაობაზე რომ ტვერი დგებოდა, ეს გავიარეთ მოსახლეობასთან, შევთანხმდი და პირობა მივეცით რომ ეს პრობლემა აღარ იქნებოდა. Კიდე ერთი პრობლემა იყო ის, რაც დარეციკლირებული მონაკვეთია კილომეტრ ნახევარი. Იმ კილომეტრ ნახევარზე კვირას ორ შაბათს მოხდება ასფალტის აფარის
ქვედაფენის დაგება. Დანარჩენ მონაკვეთებზე იქით კვირაში მოხდება კიდევ კილომეტრი კილომეტნახევარი, არ ვიცი ზუსტად როგორ ჩემოა ეს დოროპორტი, რითიც კეთდება აზერბაიჯანიდან შემოდის ეს მასა. Imi dare ciclireba, da, se ia scobili ciclit, ga obo ce ulubră, obiecti sunt dar ce nili od kilometri de dagi buli asfalti, kilometri na heorze, cu ira orșa vas da igeba, dar ce vas așa od ciudi kilometri. Mosahleuba, ambobsrom da pirebi șesuleba, zdailo de bianda tuara perișeicleba, akcieps gane ahleben. Rece eheba sopelat în șiar se bus cu problemeps, dres comentarii zgaketeba, aravina risurva.